აჩიკო არდაგი კარგად, უბრალოდ რეკლამის დროს ჩემო კეთილო მაყურებელო. ახლა ჩემია. პატარა გოგოს, ბაიკო, ისეთი ისტორიები მოყვა. გადავწყვე რომ ახლა ვიმოგზავნო იმ ისტორიებს, სადაც ბაიკო წამი. არა, მოაბეზრებ ხალხს. ნელა-ნელა. რა თან ხوار მოაბეზრე, ბაია, მე თავი მომაბეზრე. არა, არა, არაფერი ისეთი, ნელელა. ესე იგი, იქოთქოთა, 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 იქოთქოთა არ გაჩერდა და თან ისეთები მოყვა, რომ აი თვლი ახლა ფიქრობდი, რომ შვებულება როგორ ავიღო გუშინ გამომეთი. კაია, კაია. მოკლე, დაუბრუნდეთ ჩვენს გოგრის. დაუბრუნდეთ ხო სუფს. სუპი შეგვიძლია უკვე გადმოვდგათ ან გამოვრთოთ. კი ბატონო. და გავაჩეროთ, სანამ დავაბლენდერებთ. ცოტა უნდა შეგრილებულზე დააბლენდერებთ. ხო, ნუ ეს ხელის ბლენდერით ვაბლენდერებ და შეიძლება ცხელზეც, მაგრამ შეგრილდეს ცოტა ხანი და ჩვენ შეგვიძლია ქათმის ქათამს მივხედოთ, დავასრულოთ პროცესი. კი ბატონო. ბაი, დაქსვა ისევ და არა, ვიდგები, არა უშავს. ისე ვახურებ ტაფას. მოკეთ შეგახსენებთ, რომ ეს ქათამი მოუბრაწეთ, დამარინადებული ქათმის ფილე მოუბრაწეთ ყველა მხრიდან. ბოლომდე ჯერ დასრულებული არ არის, ეში მთხედავთ ვარდისფერია და გადმოვიღეთ. ტაფაზე, იგივე ტაფაზე, სადაც ნამწავი გვაქვს, ვასხავთ. ხო. დავასხათ ლიმონის წვენი, მაქვს ახლა აქ ამ პატარა თეფშზე, ლიმონის წვენი, როზმარინი დაჭრილი და ნიორი. ნიორიც ესევე დაჭრილი. გახურდა, ხო? დავასხათ ამ ტაფაზე. ამერიკო ეს რაში ეხმარება? უბრალოდ არომატს აძლევს, ხო სხვა? ხო, არომატს აძლევს, ქათამს ექნება, აი ქათმის ფილა სულ სხვა გემოიქნება ამ ლიმონის და როზმარინის და კარაქსას აომატებს ახლა და ამ კარაქსას. აქედან მოყვება თუ აქედან მოყვება? ეს შემიძლია ყველას დაგითმოთ და ბოლოს დავაგემოვნო კობამდე. ბოლოს დე. ისე ეს უნდა აცალო ცალკე ცოტა ხანი მოწვა. ხო, караკი კი ვიფიქრე, რომ караკი მოხდება თქო. მაგრამ არ თქვი, ვიფიქრე, თავი არ მოვაბეზრო ამ ხალხს. ხო, რა ვიცი, караკი კი ხდება ყველაფერს ცოტამ. ცოტა დაბალი ცეცხლი, რომ არ დაგვეწვას ის ნიორი და როზმარინი. ამ ნიორი რამე, ერთხელ, რამდენჯერ ერთხელ დამეცა, ძალიან კარგი. და საშინელი. სუნი აქვს, როცა ის. აბა, ყველაფერს ხო თან. არა, ვეღარ ხმარ, არ არსებობს. ერთხელ შეგვიძლია თავი ფიქრე, რომ კიდე გავაკეთო თქო და მიმეწვა მთელი ნიორი ტაფაზე. საწყენია. დავაბრუნეთ ეს ქათამი. თავზე არ უნდა დავახურო. ამოვსვარეთ. არ გვინდა თავზე, აქაც დისტება, უნდა. აქაც დასრულდება. და იტალიაში როგორ ახურებენ, არ ახურებენ. ვერ გარიგე. ვიცი, არ მინახია, მაგრამ. არ გიქხავს, ბაი? არა, არ მინახავს. თავზე ახურავთ რო წამ პიცას. არა, მაგრამ აი ჩვენთან ხო არის ყველგან სახაჭაპური, ხაჭაპური, სახაჭაპური, ასეთ ხაჭაპური. იქაც ეგრეა პიცერიები ხო? არა. იქ იმდენი ყველგან პიცერია, აი ყველგან პიცერია არის. ძალიან დიდი სხვაობაა ჩვენ პიცასა და იმათ შორის. იცი რა, მე არა ვარ პიცის მოყვარული. არა ვარ. გიჟდები. და რა თქმა უნდა, იქ პიცა არის აბსოლუტურად ყველანაირი პროსუტო, ანუ ჩვენ რო ვიჩინას ვეძახით ოდნა ისეთი უმი დამარილებული, ანუ ჩვენ რასაც ვეძახით. ვიჩინას, აი ეს არის თხელი პროსუტო, ანუ პროსუტოები ძეხვით სოკოთი, მაგრამ ნამდვილი პიცა და ყველაზე იაფი. და ისინი თვლიან, რომ აი ნამდვილი იტალიური პიცა არის მარგარიტა, ხო? და რა თქმა უნდა, იმ მარგარიტას მივირთმევდით. იმ მარგარიტაშიც იყო განსხვავება, იმიტომ რომ არის უზარმაზარი ტურიზმი მთელ ქალაქში და ძირითადად ყველაზე ხელმისაწვდომი და ტურისტები ცდილობენ რომ ჩქარჩქარა შეჭამონ და რა შეიძლება ნაკლებ ფასად არის პიცა. ერთი რამ მაინტერესებს, ჩვენსავით მათაც არასდროს არ ბეზრდებათ ეს თავის ნაციონალური კერძები. ხო, როგორც ჩვენ აი მაინც ერთი და იგივე სადილებს ვაკვატრიალებს სახლში, ალბათ ისინიც ეს. არა, აი ეს პასტა, რომელსაც ჩვენ მაკარონს ეძახით, სპაგეტი, სპაგეტის ეძახიან აი მწვრილებს, ეს არის მათი ნაციონალური სიამაყე და აკეთებენ სხვადასხვანაირად, ბევრნაირად და სოუსებია ძირითადად თან სხვადასხვა, ხო? ესე იგი, ჩვენს კერძს რაც შეეხება 20 წუთი ესე უნდა ურიო. არა, ეხა მე ვატრიალებ, რომ ეს გემოები კარგად აიღოს და გაუშტოს. სოუსი რო კარგად. და რო არ დაიწვას. გასქელდა სხვადასხვაშორის თუ. ხო, ეს სოუსის კონსისტენცია მიიღო. ან რაღაცნაირი ახლა ჩემს. მე როიცოდეთ აქ რას უნდა. რაღაცნაირად თერაპია. მე არ ვიცი, აი ესე ჩქა, აი ესე მშვიდად როგორ ვიდეო. და თქვენი მოსმენა. ხო, რა მოყვეთ კიდე? თუ გინდა ახლა ნორაფს მოყვებით და დავაბლენდეროთ ეს ჩვენი გოგრა. ქათამი იყოს ისე თუ გავწია. კი. ქათამი ცოტა ხანი ესე დავტავოთ. უკვე მზად, ანუ
Ja, procesit moqavi. Ki, როგორც მახსოვს, ქონდა გოგრა საშუალოზე, ანუ ოდნა უფრო პატარა ნაყოფი, ასე ვთქვათ, ერთი ხახვი, ერთი თავი, მეორე ერთი კბილი. ჯინჯერი, ანუ კოჭა ქონდა, ერთი სუფრის კოვზი მიახლოებით, ხო? და ერთი სუფრის კოვზი გახეხე. ოღონდ უკვე გახეხე. სუფრის კოვზი გახეხე მდგომარეობაში. სუნერებსაც შეხება ხმელი კინზი და ქუმინი ვიხმარეთ და ნედლი კინზი ჯერ არ გვიხმარია, იმიტომ რომ როცა დავაბენდერებ, შემდეგ უნდა ვუქნათ ისიც და ქოქოსის რძეც. ხო. რომელიც არის კინზის ღეროები გახსოვს, მოვიხედე და ჩავყარეთ. კინზის ღეროები მანამდე ჩავყარეთ. ჯერ მოვხუშუშეთ ხახვი, მე ესე მახსოვს, შემდეგ ამოშუშუ ხახვს ნიორიც ჩავამატეთ, შემდეგ პატარა კუბებად დაჭრილი გოგრა ჩავყარეთ და დავასხით ერთი კუბი ქათმის ბულიონი. დაახლოებით 15-20 წუთი ითუშა, მეტი არა. და შემდეგ ჩავაყარეთ ეს სუნელები. არა, მანამდევე ჩავაყარეთ. სუნელები მანამდევე. ხახთან და ჯინჯერთან ერთად, კოჭასთან ერთად ჩავაყარეთ სუნელები. სუნელებით და მე გოგრა ბულიონი თავისი კინძის ღეროებით კარგად მოიხარშა. მოიხარშა და მოვედით აქამდე. და მოვედით აქამდე. ეხა უკვე დავაბლენდერებთ. გიგიგიგი. მარილი რატო არ წერია და ციტაკა? არა, მარილი და ციტაკა ბოლოს აუცილებლად ბაიკო. რატო არ წერია? ციტაკა უნდა თუ შავი ციტაკა? ციტელი, მე ციტაკა შევდიო, ცოტა ხო. ისე. ხო, ცოტა გიკბინოს ხო. ბევრი არა. მაგრამ აღარ უნდა აჩი მაგას მორე. მორევა კი არა, მე მგონი საერთოდ აღარ უნდა და ვაწვალებთ. აა ციტახანი იყოს კიდე შებაშიგინთ ციტელი დასჩეს. რა ეს გოგრის სუპი მე როგორც ვიცი ჩემს გარშემო ძალიან ბევრმა აიტაცა აბსოლუტურად სხვადასხვანაირად თვითონ აკეთებენ და თვითონ კარნახობს რა შავიო რა არის ძალიან ტენდენციური კაფეებში ხო არა კი ძალიან არის ესეთი არის უკვე ძალიან ბევრმა დააგემოვნა და ბევრმა უკვე აითვისა თავის სამზარეულოში ძალიან სასარგებლოა თან ახლა გოგრა ძალიან ბევრი იქნება ჩვენთან ყველანაირი ყველა ჯიშის ხო და სუპში მაინც და მაინც ნუ ჯობია რომ ესეთ გემრიელი გოგრა იყოს მაგრამ ნუ რადგან აზავე აი რაც არის იყიდი გაჭრი და არ არის ისე საზამთრო შესამწყავად ხო ნუ გამოდგომაზეა და ასეთ წნიანში თავისუფლად ყველანაირი გამოდგება ხაჟაჟა ყოფა ეგ გადადგეთ. ხო, რაც შეეხება დაბლენდერებას, ესე სასურველ კონსისტენციამდე შეგვიძლია დავაბლენდეროთ, შეგვიძლია დავტოვოთ ცოტა აი დიდ ნაჭრებად ეს გოგრაც და თუ გვინდა, თუ არა და ბოლომდე ეპიურესავით კარგად დავაბლენდეროთ. არ უნდა იყოს ძალიან სქელი, არ უნდა იყოს ძალიან თხელი. ხა მე მგონი სისქე ნორმალური გვაქვს აქ, ეგეთი სისქის არის. აა, მშვენიერი. მე დიდი სიამოვნებით გავსი. ჯერ არ არის მზად. მე საერთოდ მოვამზადებ ჩემთვის თეთრ. სუპერის დიდი მოყვარული ვარ. რა გვანცა? სუპერის მოყვარული ვარ თქო, ვამბობდი. სუპერის მოყვარული მეც ვარ, მაგრამ როდესაც იმ ფათამია. სუპერსკანდალი. აჰა. კი ბატონო, ესეც სადა გამოვაერთებ? ან მეცობა იყო, ხო. აჰა. თათ ეს ხელის ბრენდელი რა პრაქტიკულია უნდა შეიძლება. კი, ბევრად უფრო პრაქტიკულია, მეთუმეტეს აი ეს სუპებს მეთუმეტეს კი არა პრინციპში სუპებისთვის ხოლმე მეტი რა შეგვიძლია. აჰა, ხელი არ დაიწვა. მომეცეს მაგრამ ეს ბატონო. ეს ეხლა უნდა წამოადგო? ეს ეხლა უნდა დავაბრუნოთ ისევ. ხო. ქურაზე. დავუმატოთ ჩვენი რძე. ქოქოსი. ქოქოსის რძე არასოდეს არუზამ, ხო? ბევრს არუზა. არასოდეს არ მიყიდიას. ინასტარბუთი ხდები მე. არუზამ ყოველ. არა, ბევრი არ უნდა, იმიტომ რომ ძალიან თავის გემოზე წავა მერე და გარდა იმისა, რომ აჩისაც არ უყვარს, თუნცა მე მოიწყო. მე ძის აუტალობა მაქვს მე სხვათა შორის საფსა. ხო და ძის აუტალობა ვისაც აქვს, მათ სწორედ შეუულიათ ძალიან ქოქოსის რძე, იმიტომ რომ ის ლაქტოზა, რაც თქვენ რასაც ვერიტანთ, ამაში არ არის. მართლა.
არ ვიგონე. და რა სარგებლობა მოაქვს ქოქოსის რძეს? ქოქოსის რძეს რაღაცა ბევრი სარგებლობები მოაქვს, მაგრამ მე არ მახსოვს. როგორც ვიცი, რაც მახსოვს, ესე რომ B ვიტამინია ბევრი. თორცები, ფოსფორიც არის. ვიტამინი გაკლიათ. კი, თვითონ ქოქოსში ფოსფორია და ნუ არ შეიძლება ამაში არ იყოს. მაგნიუმიც არის, კი. დარჩენი არც. ნაღების გემოა. ნაღების გემოა აქეთ და შენს და ბაუნცის ცოტა. ბაუნცი. მადლა. კი, ბაუნცში ხო ქოქოსია. ხო, რას ვაყრით? ეს არის წითელი. ციცაკა, პიპილი. მეტი ვერ ჩააყარე. არ იქნება ეს წარი, აი ნახე. ცოტა. არ იქნება. ხო ცოტა? არა, სარკასტულად თქვა. ხო, მეტი. უბრალოდ გავაჟღერე. არა, იცი რა, კარგია იკბინებოდეს ჯობია, ვიდრე იმსკინებოდეს. ლაქტოზა არის, ლაქტოზობდეს. არა აქვს ლაქტოზა თქო. ბაიკო, აი კინს თუ დამიჭრი? აბა რას ვეცი. აღან დამიჭერის ეს თხვათ არ მინდა, წულად არ მინდა, აი დიდი ფოთლები ხო? მომეტეს. აჰა. აი მომეტეს. მაგარის უნია. აი საერთოდ კოჭა აძრას რაღაც. აჰა. კოჭიანობა. სუპერ ბუპერ. მარილზე ფრთხილად ვიყოთ, იმიტომ რომ გალინა ბლანკას ეს კუბი უქენით, მაგრამ ცოტა მაინც დასჭირდება. ეჭვმა აქვს. გადმოდგათ აღარ მეტრო. ერთი წამოდუღება და ბლენდერების შემდეგ. ის მზადაა. ოთამი. ხო, აი ხა ორი წამი აჩი და გაჭმა. მე და ჩამიყარე ბაიკოა. აი ამაზე გიჟდება. აი ეს რა სილამაზეა. აბა. აი ეს კიდე აღარ გინდა თორე ძალიან კიდე იქნება. მსუმ ამ ჩაყრას ეს ლევაწულაძე მახსენდება. ასე ჩაყრა კანებით, კანებით. ესე რომ აღარ გინდა. შორიდან. გავსინჯო მინდა ცოტა. აი სუფთა კოსი. ესე სუფთა მოიცა. დაგასვი. რა გითხრა? კარგი ვარო? მარილმა ცოტა დამამატეო. ცოტაო, ცოტა დამამატეო, მერიკო. პილპილმაც ცოტა მეც დამამატეო, იმიტომ რომ მე ვიკბინებიო. ეს პილპილია. აა. პილპილია. აი, წარედ გატყუებს აჩიკო, იცი როგორ თვალებში გიყურებს. დაი ნაცავს გააყრეს. არა, ეს არის პილპილი, მაგრამ ეჭვმაქ რო არ არის კარგად თვერი გბინება, მაგაჭიჭო. პრობლემა არ არის, მე ეს მეგობრებო. პილპილი როდის გაწეცოთა? ეგ მაინც. ეს სამია, კაცო, რა. წითელი წიწაკა. წითელი წიწაკა, ანუ პილპილი, გვანცა რა, გვაჩიკო, ხა რა და არ არის, ხო, ისაც ხარე, ხო, იმ და არ არის. არა, ისე ბაიკოსთვის ისე რა, ესე გიხდები, ხო, რა ბუბგია. ნუ ჩვენა. არა. აბა. ამოვიდა ცრემლები. არა, საერთოდ არა. საერთოდ არ არის. აუ, სიცხარე არა აქ. გადმოგიღე პატარა ჯამში ახლა განცა და გასინჯა. ხო, აბა გასინჯა. მაინტერესებს ძალიან. ანუ თუ რა მე აქ ვარ და მაგზი კაქტუსი შემიძლია შემოგაშველო ეგრევე. მეყოფა, მეყოფა, მეიკო. აჰა. აჩი, შენ არ გასინჯავ? არა, ვითარ შემთხვევაში არა, იყოს, იყოს, აი განცა ვენდობი და შენგენდობი და ბაიკოს ვენდობი. მე ქათამს გასინჯავ აუცილებლად. კარგი. მე მეგობრებო. აა. ფანტასტიკა. იცით როგორი? მართალი იყო, არ არის ძალიან კბენა რა. არა. პილპილი. პილპილი. იცი როგორი საჭმელი, აი რაღაცა ისეთი აი დესერტი ვით არის. კი არ უნდა ჭამო როცა ხშია, არამედ აი რაღაც უნდა დააგემოვნო და ხო, ეგეთია. აი პირველი რო სუპი უნდა ჭამო, ცოტა ეგეთია. არა, კი იკბინება. ცოტა იკბინება, მე ვერ ვიგზენი. კი. მაგრამ აი ესეთი ძალიან გემრიელი არის და აი რაღაც დამოკიდებულებით უნდა ჭამო, იმიტომ რომ რაღაც ისეთი არის. შეგზნებებით, ხო? კარგი, ხო. ხო. პირველ კოლში არის გზნობა ციცაკა და უკვე რომ ჭამ, მე ხვდები რომ ცხარე არის. არის ცხარე, მართლა? ხო, მაგრამ აბსოლუტურად ასატანად მე ჩემთვის მისაღება და დარწმუნებული არის კოსტუსაც. ყოველ შემთხვევაში ძალიან გემრიელი არის და ვიტამინებით სავსე. კარგი. რა ვარ კარგად. მოდით ეს ჩვენი ქათამიც გავჭრათ და გავასინჯოთ აჩიკოს. ეს წვენი არ უნდა მოასხა? წვენიც უნდა მოასხა, აღონ წვენი. ფოტოც უნდა გადაუღო. წვენი უნდა მოასხა პიურეს, პიურე იქნება წაბლის. აა, რა მაგარია. ცოტა ეს ბევრია ძალიან არ გვინდა, ცოტა სითხეში უნდა გავხსნათ ეს წაბლი. აუ, ბაიკო, დანას გადააცვლი რა გთხო.
დიც არა პატარა წაბლის პეური არასოდეს მიჭამი არც მე და წაბლი ბლინები წაბლით ხო გიჭამი წაბლი არ მიყვარს საერთოდ ისე რა წანწკლა კი მაგრამ წაბლით არა ბლინები რო გააკეთა თავის დროზე ნუ დიდი ხნის წინ საკმაოდ ბლინები წაბლის ბლინები რო გააკეთა ბლინები იყო წაბლი იყო შიგნით ვიღა არ მახსოვს იმიტომ რომ ბლინები რო შეიმჭამს და ახსოვდა ესე იგი აქ რო ყოფილიყავი არავინ არ მახსოვს რა გამიკეთე ბლინები მახსოვს მარტო სასწაული იყო მზად არის ხო მერიკო კარგად არის შემწვანი ეს წაბლი არის მოხარშული ხო წაბლი არის მოხარშული უბრალოდ მოხარშული კი არ არის ბაიკო როგორ არის იცი როგორ გავაკეთე წაბლი ცოტა ჩავჭერი და ღუმელში გამოვაცხო მერიკო ძალიან ცუდა თქვა. აი ახავე გადმოგიდებ მე შენ ამ ქათამს. აგიერებ თამამად. მელიას ნერწყვები მოადგა. აჰა, რეკომაზე გადითოდა. მოდი ახავე მოგცემ ჩანგლის და უცებ გასინჯო. კი ბატონო. აბა. აი. აბა. კუდი ესენელა გააქნია სიამოვნების კროტონი გესმის აი გოგრის სუპიც კარგია ყველაფრის სუპი და ყველანაირი დესერტი კარგია მაგრამ ქათამს ვერ დაილოცოს ქათამს აბა რა ხორცი რა საჭმელი როა გემრელი გაღეჭე და გადაუში კუჩში რა გემრიელეს ელიმონი და პიურეს როგორ აკეთებ უცხოს როგორ აკეთებ? პიურე უბრალოდ უნდა ჩაითვიშოს ხახთან ერთად. მე ცოტა ჯავზის კაკალი ეს უხდება ძალიან და შეგვიძლია მწვანე ხახვი მოვაყარო და ხორცთან ერთად იგივე ქათამთან, იგივე სხვა ხორცთან ძალიან ფანტასტიკია. ეხა მითხარი ეს რომ მოწვი რა? ეს რომ მოწვი უნდა გადაესხა სამ ქათამს. აჰა, გასაგებია. და ჩვენ შეგვიძლია გავიდეთ რეკლამაზე. კაი, შეგვიძლია გავიდეთ რეკლამაზე, რომელ შემდეგაც დაგველოდება, რას გავაკეთებ. მე და ნინო ვიყავით ლისის ტბაზე ჩვენთან სამზარეულოში და შევწვით გრილზე ძალიან გემრიელი და წვნიანი სტეიკი და ვიყურეთ.